მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და დღეს ჩვენ გადავიღებთ თამაშის სახელად The Forest. ხო მეგობრებო, უკვე ვიწყებთ ახალ-ახალ თამაშების გადაღებას, რადგან უკვე კაი ძლიერი ლეპტოპი ვიყიდე და უკვე იმის საშუალება მაქვს კაი ბევრი თამაში გადავიღო. მოკლედ, ვინც არ იცის თამაში რაზე არის, თამაში არის თვითონ სურვივალზე, მეტი არაფერი. კარგით, აბა დავიწყოთ ეხლა თამაში, მივაჭიროთ single player game, new game და აბა ნორმალს მივაჭიროთ. კარგით. ოპა. ეგერ ჩვენ თვითმფრინავში ვართ. ნეტა ის რა არის? კარგით, მოდით ეს დავსკიპოთ ეხლა. ოუ. აქ თურმე თვითმფრინავი გადმოვარდა და აქ რა ხდება ნეტა? ოიმე. ჩასისხლიანებული ვართ ძალიან, მაგრამ კარგით. ოპა, აქ საჭმელიც არის, ვჭამოთ აბა ჩვენ. კარგით. ეგ ძალიან კაროჩე ეხლა ვნახოთ კაი ბევრი რესურსები. უნდა წესით გვეყოს რამოდენიმე დღე ეს რესურსები. ოპა. ძალიან ბევრი ისა. რა გვაქვს აბა? აბა იქ ინვენტორი. განსაკუთრებული არაფერი ჯერ. კარგით, აბა ავიღოთ კიდე ბევრი რესურსები, სადმე ვნახოთ. კიდე თვითმფრინავში თუ არის რამე. მოკლედ, კარგით, აბა თვითმფრინავში უკვე არაფერი ისეთი არ არის და აბა ვნახოთ გარეთ რა ხდება. ოპა აქ რაღაც დასახლებას ვხედავ და იმედი მაქვს ჩვენ არ მოგვკლავენ აქ და აბა კარგით, აბა აქ დავანგრიოთ. ოპა, ტანსაცმელი თუ რა მოგვცა ეხლა ჩვენ, მაგრამ ის ვიცი რომ ეხლა ის ავიღეთ ჩვენ რაღაც დასალევი, სასმელი ავიღეთ, ბატარეიკები. აბა გავლუთოთ ეხლა ყველაფერი და ვნახოთ აბა ნეტა რეები იქნება. ოპა, შოკოლადი გვაქვს ეხლა. რაც მინდა ეს. ერთი. ოპა, კიდე დასალევი, კაი ბევრი რაღაცა. უაი, ეს რა არის ძმა? უფ, ამ კუნძულზე ეტყობა ძალიან ცუდ რაღაცებს აკეთებენ. ეტყობა. კარგით, აბა დავანგრიოთ ესეც. კიდე ერთი. უი, გავმაზრდა სამწუხაროდ. არაფერი ისეთი არ არა, რამე საჭმელი გვინდა ჩვენ, სასმელი. კარგი, აბა ერთი შოკოლადი გვაქვს და ძალიან ბევრი სასმელი გვაქვს და ორი ტაბლეტი გვაქვს. აი ეს ბატარეიკები რაში გვჭირდება ჩვენ და რავი, აბა. ოპა, ესეც ავიღოთ და უკან რა ხდება? ოპა, საჭმელიც ეგ. მოწამლული იმედი მაქვს არაა. და აბა კიდე ბევრი ჩანთები უნდა იყაროს კიდე სადღაც ცოტა შორს, აი აქ კიდე უნდა იყაროს. ოპა, ტანსაცმელიც. პირველი ტანსაცმელი გვაქვს ჩვენ, მაგრამ ისედაც გვქონდა, მაგრამ მაინც კაი იქნება კიდე ბევრ ტანსაცმელს თუ ვიშოვით. კარგით, აბა, აი ეგ კიდე ერთი ჩანთა გდია, ვაფშე ყველაფერი გავლუთოთ, მაგრამ საჭმელი გვინდა ჩვენ, აბა ერთი შოკოლადი ჩვენ ვერ გავძღევით ეხლა და რა ვიცი. მაგრამ ტყეშიც არის ძალიან ბევრი ცხოველი და შეიძლება მოკლათ ეგ ცხოველებიც. არ მინდა ეს ბურთი, რაღაც მინდა ეს. ოპა. ძალიან ბევრი ჩანთები არის, გავლუთოთ ყველაფერი და ამის შემდეგ წავიდეთ ჩვენ მერე ადგილის მოსაძებნად. ოპა, აი ძლივს რაღაც საჭმელი მოგვიწია ეხლა. დასალევიც. და კიდე ისა წამლები, რო რამე თუ დავიზიანოთ სადმე, არ ვინმე რამე დაგვაზიანა, ჩვენ შეგვიძლიათ ეს ტაბლეტკები ვიხმაროთ რა. კარგით, აბა, მეტი საინტერესო არაფერი არაა და აბა მოდით წავიდეთ რა ვიშოვეთ ჩვენ. ოპა, უკვე ეს სამი შოკოლადი უკვე კარგია და აბა წავიდეთ ეხლა. აქ მოიცადეთ, აქ ცოტა ჩუმად წავიდეთ ჩვენ. რო საშიშია მანდ. ესე თავისუფლად სიარული, რადგან დასახლება არის და ვინ იცის რას გიზამენ მანდ. ბენზინი? ბენზინი დაგვჭირდება ნეტა? კარგი, რო რამე გქონდეს. კარგი, აბა წავიდეთ ერთი აქედან. ეხლა დავიწყეთ თამაში და არ მინდა ეხლა მოვკვდე მანდ და რამე ფლატ ტერიტორია მინდა ვნახო სადმე და ღობეც გავაკეთო სადმე ახლოს. ეს შედარებით რაღაც კაი ადგილი ჩანს. კარგით აბა, აქ დავიწყეთ მშენებლობა და აქ წერია Where to open survival book. აბა, აქ რა შეიძლება ვქნათ ნეტა? ოპა. აქ თურმე იმის სახლის გაკეთება შეგვიძლია. ნეტა, კაია. კარგით, მოდით აბა დროებითი ის გავაკეთოთ ჩვენ. მოდით აბა პატარა სახლი გავაკეთოთ. იყოს რატომაც არა, სადმე აი აქ გავაკეთოთ. აი შვენიერია. კარგით აბა დავიწყოთ აბა ხეების დანგრევა. ოპა. კარგით აბა ჩვენ კიდე სადმე ჩვენ მოკლედ იმედი მაქვს გვეყოფა ეს საჭმელი რამოდენიმე დრო. ოპა, აქაც კურდღელი არის, მაგრამ არა, გაიქცა სამწუხაროდ. ისე თუ ჩიტებიც მოვლენ, ჩვენ შეგვიძლია ჩიტებიც ვჭამოთ მანდ. აი ვატყობ, აი ვიღაცა მიყურებს შორიდან. ეს დასახლება მანდ რომ ცხოვრობს იქ ადამიანები, მგონია ვითომ მიყურებენ მანდ ახლოს და ჩემი მოკლა უნდათ, მაგრამ აუ, всё, დაინგრა ეს უკვე. всё და რამდენი ხე? სულ ორი ხე? ხო არ ღადაობთ? კარგით, აბა. კიდე 11 ცალი ხე გვინდა და დავანგრიოთ აბა. უცებ დავანგრიოთ, რომ უცებ მოვიხოდოთ. მერე მინდა ღობეს გაკეთება ახლოს სადმე და აი ამ ტერიტორიასთან ღობე მინდა გავაკეთო მოკლედ მეგობრებო. დავანგრიოთ, რომ მერე ისინი არ შემოგვივარდნენ ჩვენ სახლში რა, რომ უფრო დაცულად ვიყოთ ჩვენ და მაგიტო. აბა ეს გადმოვარდეს ეს ხე სამწუხაროდ. ხე კი გვაძლევს ჰაერს, მაგრამ ხე კაი რესურსი არის სურვივალისთვის და მოდით აბა ჩავსვათ მანდ და აბა, ჩიტები გვინდა, ჩიტები, მოდი. ბოდიში. აი ეს ბოდიში ღარბიან თვითონ ისინი. ყვავი არ მინდა, ყვავი ისეთ მოწამლული ჩიტი არის ერთი. რას ვარ ყვავის ხორცი. მაგრამ ჩიტის ხორცი ისევ არ კაი, ქათმის ხორცი მშვენიერია, მაგრამ რას იზამ ეხლა? ამ თამაშში შეიძლება ასეთი საჭმლის ჭამა. რავი რა, ისე კაი ადგილას დავსახლდით ჩვენ. ოპა, წყალი მჭირდება. მოდით აბა ცოტა დავლიოთ კოკა-კოლა. ნუ კოკა-კოლა როგორ? სოდა, სოდა. ნატკბილი სასმელი რა. აბა ესეც დავანგრიოთ კიდე ერთი ხე და თითქმის ჩვენ ავაშენეთ ჩვენი პირველი სახლი, ჩვენი პირველი ბაზა და აბა დაინგრეს ეს ხეც და ეხლა ჩვენ რამოდენიმე წუთში ამ სახლის მშენებლობას დავამთავრებთ. ოპა. რა კიდე რამოდენიმე ცალი ხე დაგვრჩა ერთი. 9 გვაქვს და კიდე 4 ხე გვინდა ჩვენ. აბა დავანგრიოთ. ისე გავანთავისუფლეთ უკვე ნახევრად ტერიტორია და ესეც დიდი პლუსებსაც აძლევს. პროსტა ის მაშინებს, რომ უცებ ისინი არ გამოვარდნენ. ის აბორიგენები, როგორც ეძახიან სხვები. აქაც ყოფილა ხე, მაგრამ კაი. უკვე ხომ გვაქვს ერთი უიმე. გადმოვარდა აქ ისე. всё. კიდე ერთი, ორი. всё, მეგობრებო, ჩვენი ხე, თუ ჩვენი სახლი გავაკეთეთ უკვე და როგორც ხედავთ, მშვენიერი სახლი არის, წავალ პირველად. კარგით, აბა ეხლა იმის გაკეთება მინდა. ოჰო. აი, ფაირის basic fire გავაკეთოთ ჩვენ ეხლა. ჩავსვათ ეს და ჯოხები ავიღოთ ეხლა, ჯოხები გვინდა ეტყობა ჩვენ ეხლა. სულ მაქსიმუმ 10 ჯოხი არის საჭირო, მაშინ ავიღოთ იმდენი ჯოხი, რამდენიც ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ. სულ ორი ჯოხი გვინდა. მაინდამაინც ერთი მაკლია. ხო, ამას რა ქრა უნდა? სო ეს ერთი მოვკლათ ჩვენ და ავიღოთ. აბა აქ შეგვიძლია, ეს პატარა არმორი არის ჩვენი. სო კარგია ესეც უკვე. კარგი, ეხა ის გვაკლია ჩვენ ერთი ფოთოლი და ეგა. სო მასე. აი ეგერ ჩვენი პირველი, აი ის საჭმელი რომ გავაკეთოთ. ავანთოთ ეხლა და ეხლა ის მინდა გავაკეთო. ღობის გაკეთება მინდა მე, ანუ მომავალს რა, თუ გვექნება იმდენი რესურსი, რამდენი რესურსი დაგვჭირდება, ჰა. მაგრამ მერე გავაკეთოთ ეს ღობე, ჯერ მინდა იმის გაკეთება მინდა. აი მაგის რომ ბევრი ხე ავიღოთ. ვაიმე, ვაიმე, ბიჭოები. რა გავაკეთო ესე? წყალი ძალიან შორსაა. დავიწვევი. არა. მოვასწარი. შემთხვევით დავაბიჯე მეგობრებო. კარგით, აბა, ეხა ჩვენ რამდენი ჯოხი გვინდა? ჩვენ გვინდა 21 ჯოხი, ამიტომ წავედით ეხა და შევაგროვოთ ჯოხები. ეგ კიდე ჯოხები. ნუ ეხა სავსე არის აქ ჯოხები და ჯოხებით ჩვენ არ დაგვიჭირდება მოკლედ და აბა ჩავსვათ ერთი ნახევარი ჯოხები. და კიდე ნეტა სად არის? აი ეგერ. ეგერ დავანგრიოთ კიდე ერთი, ორი. მოკლედ. თქვენ მეგობრებო აუცილებლად არ დაგავიწყდეთ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი და თუ გინდათ კიდე შემდეგი ვიდეო გადავიღოთ, დაწერეთ კომენტარებში თუ ძალიან მოგეწონათ და აბა და ჩვენ გავაგრძელოთ აბა ჩვენი საქმის კეთება. რაც მოგთხოვით, იმედი მაქვს გააკეთებთ და აბა ვა, всё, აღარ მყოფნის ხეები. თუ ჯოხები. კარგით აბა. всё და ერთი ორი ცალი ჯოხი და всё რა, ეგა უკვე. გაიღალა უკვე ჩვენი პერსონაჟი. აი და კიდე ერთი ჯოხი სად დამეკარგა? აი ეგერ, всё. წავიდით და აბა შევაგროვოთ ჯოხები. აი всё, ეს იმისთვის დაგვჭირდება. ხო, ამასაც კიდე ერთ არ დავაბიჯო, თორე საშიშია. აი ეგერ. აი მეგობრებო, თქვენ როგორც ხედავთ, ეხა ავაშენეთ ჩვენი პირველი ბაზა და დასაწყისისთვის მე ვფიქრობ, კაია და თქვენ როგორ ფიქრობთ, დაწერეთ კომენტარებში აუცილებლად და აი ეგ რა არის ეს წრე რომაა? მე მგონი ეს იმისაა, რომ დავიძინოთ მერე ღამეს. კარგით აბა. ვაიმე. აუ ეხა ეს არ ჩააქროს. კარგი აბა ეს შევწვათ ეხლა და შევჭამოთ საჭმელი, თორე ჩვენ პერსონაჟს უკვე ძალიან უჭირს მოშივდება ეხლა რამოდენიმე წუთში, თუ არ შევჭამეთ ეხლა რაღაცა, თუ არ მივიღეთ საკვები ეხლა ამ წუთას და ეხლა ჩვენ რა გავაკეთოთ ნეტა, კიდე რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ? ტრაპები, ოპა, რებიც ტრაპის გაკეთება შეგვიძლია ჩვენ. ესეც კარგია. ვსო, ჭამოთ. კარგით, აბა მოდი რებიც ტრაპი გავაკეთოთ, რადგან რებიც ტრაპიც ჩვენი საჭმლის წყარო იქნება და გავაკეთოთ აბა. ტრაპ და ეგა. აი, ეხლა შევაგროვოთ რამოდენიმე ხეები და ეს წვიმა ძალიან მიშლის ეხლა. იმიტომ რომ, რავი, არა სასიამოვნო ძალიან ზეტნეთ ხმაურს აკეთებს, მაგრამ რა სიზამე, ეხლა ბუნება არის როგორც რეალობაში, როგორც აქ. კარგით, აბა, ეხლა რა გვინდა ჩვენ? ხო, ჯოხები. და დავიჯერე რომ მეტი ახლოს აქ არაა ჯოხები. კარგით, ამიტომ ჩვენ ცოტა შორს მოგვიწევს წასვლა. ცოტა რა, სულ ცოტა. და კიდე ერთი ჯოხი შევაგროვოთ, ნეტა გდია სადმე? აი ეგერ. ვსო, აბა წავიდეთ და დავდოთ აქ, გავაკეთოთ. всё და კიდე 11 ცალი გვინდა და ეგაა. გვდია აქაც ქვემოთ და იქნებ. კარგით, აბა ეხლა წავიდეთ ჩვენ, კიდე შევაგროვოთ ჯოხები, ისე მიწაზეც გდია ძალიან ბევრი ჯოხი და ისეც დიდი პლუსი არის. ზედმეტი ძებნა არ მოგვიწევს ჯოხების, ზედმეტი დანგრევა და აბა დავანგრიოთ ესეც, ეს ჯოხიც, ესეც. всё და ერთი ცალი დაგვრჩა ჩავთვალოთ. წავიდეთ ეხლა და გავაკეთოთ კიდე. სამწუხაროდ ეს კურდღელი ეხლა ამ გალიაში აღმოჩნდება, ამ ტრაპში. არა, თურმე კიდე 11 ცალი გვჭირდებოდა. აქ, აუ, აქ ხომ წერია. კარგით, აბა, მაშინ შევაგროვოთ, დიდი პრობლემა არ არის. წავიდეთ. ეგერ ყოფილა, კაი. აქ უფრო მეტ ჯოხებს აძლევს და კაია ისიც. დავანგრიოთ და ჩვენმა პერსონაჟმა ძალიან დაიღალა უკვე და ცოდვა არის უკვე და დავანგრიოთ ეს ჯოხები და ამაზე დაგემშვიდობებით, როცა გავაკეთებ ამ rabbit trap-ს. კარგით, აბა. და всё, აბა წავედით ეხლა ჩვენს ბაზასთან და აბა ეხლა დავიწყოთ ჩვენ rabbit trap-ის კეთება. და ეხლა სულ ერთი ჯოხი დაგვრჩა და წავედით ეხლა ჩვენ და უი, გული გამისკდა, ეს ვინ იყო მეთქი? გამისკდა გული მეგობრებო. და აი ეგ. всё. მოკლედ მეგობრებო, როგორც ხედავთ, ესეთი ბაზა გამოგვივიდა. დღეს ძალიან ბევრი ვიშრომეთ ამ თამაშში და აბა ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და თუ გინდათ შემდეგი ეპიზოდი გადავიღო, ავაგროვოთ 10 ლაიქი და დაწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ ეს თამაში. კარგით, ამაზე გემშვიდობებით, ყველას კარგად.